გამარჯობა ძვირფასო მეგობრებო, სლოტის მოყვარულებო. განვიხილოთ ფლეიენგოუს მორიგის სლოტი, სახელწოდებით მითი. სლოტს აქვს ვაილდი, რომელიც თავსებადია ყველა სიმბოლოსთან გარდა სკატერისა. რაც შეეხება ფრი გეიმს, სამი სკატერ სიმბოლო დაგვასაჩუქრებს 15 ფრისპინით, ითამაშებს x3. სლოტს აქვს რეტრიგერის ფუნქცია. 60 ფრისპინამდე შეიძლება გაიზარდოს ფრი გეიმის დროს უფასო სპინების რაოდენობა. ეხლა ეკრანზე ხედავთ, თუ რომელი სიმბოლო რამდენ კუშიანი არის. ყველაზე მაღალმომგებიანი სიმბოლო არის ვაილდი. 5 ვაილდი არის 5000 კუში. სულ არის 20 მომგებიანი ხაზი, რომელიც შეგიძლია დააკლოთ მეგობრებო და ითამაშოთ თქვენთვის ასურველი ხაზების რაოდენობით. ასევე სლოტს აქვს გადავების ფუნქცია, შეგიძლიათ ნებისმიერი მოგება გადავთ. დაიწყოთ თამაშით, გისურვებთ იღბალს და მოგებას. თამაშის დაწყებიდან მეგობრებო 40 სპინის შემდეგ გადავდივართ ფრი გეიმზე, 15 ფრისპინით დავიწყებთ თამაშს. ითამაშებს x3. დავასრულეთ მეგობრებო ფრი გეიმის 60-ლარიანი მოგებით. გავაგრძელოთ თამაში, ეხლა გაჩვენებთ გადავებებს, რამდენიმე მომგებიან სპინს გავატავებ. თამაში დავიწყე მეგობრებო 80 ლარით, მოვიგე 160 ლარი. ვისურვები რომ თქვენ უფრო მეტი მოგეგოთ. დიდი მადლობა მეგობრებო ამ ვიდეოს ნახვისთვის. დაალაიქეთ ჩვენი გვერდი Facebook-ზე, გამოიწერეთ YouTube-ის არხი და დაელოდეთ სიახლეებს. იღბალს გისურვებს და მოგებას.